Kartoli legionerebigi jurnal anabishtis fotosessiaši iqeben monatsileobas Achi Arveladze, Aleksandra Iashvili, Levan Kobiashvili, Zurakhizanishvili, Levan Skitishvili da Kakhakaladze dges Lokomotivis stadionze dizayner Teona Tavartkhladis modelebtan ertad pozirebden. Mskavsi gamostileba sazvargaret motamashe kartvel pegurtelebs ukve aqts, tumtsa fotosessiaši sakartveloshi isini pirlovat monatsileoben. Es aris jurnal anabishtis da Atelia 1000 ertobluvi proekti, reportaj Lokomotivis stadionidan tken kurierši 9 saatze nakhavt. Нормалური გამოვა, მე ხო ნორმალური გამოვა, ბიჭები ყველა აქ არის და ფიქრობ რომ ალბათ ლამაზი დასვენებას ნამდვილად ვერ უწოდებ, ხა ჩემ თბილისში ხოლმეს, იმიტომ რომ ძალიან სულ გადარბენებზე ვარ, სულ შეხვედრები რაღაც მეგობრები. ფაქტიურად ყოველ დღე ერთად თავართ, მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ, რაც ვარჯიში მომიჩა, ნამდვილად აღარ მეგონა, 1-2 მეტრით ფორმა ჩავიცმედი. მაგრამ ხა ასეთ რაღაცის გამო ნამდვილად ღირდა. Ეს პრობლემა არის. ფეხბურთის წესებში გარკვეული კი არა, აზი არა ვარ, ჯერ ერთი. მე ვერთერთი რაღაც ბოლო დროს რაღაცა ფეხბურთზე ხან კომენტარის გასაკეთებლად მეძახიან ხან ფეხბურთს გვათამაშებენ ამ მოდელებს. და დღეს ამ ფოტოსესიისთვის აღმოჩნდა რომ ვარ მსაჯი.